პირადად პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს, ესენი დაუჭერენ მხარს თუ არ დაუჭერენ მხარს ამ საკონსტიტუციო ცვლილებას. ეს მათი საქმეია, უკვე მათი თამაშია, ეს არის ნაციონალური მოძრაობის თამაში, ესე ვთქვათ, მხოლოდ საკუთარ თავს ეპაექრებიან ნაციონალური მოძრაობის წევრები და მე მგონი ვერ გააცნობიერეს ბოლომდე, რომ ეს ესეა. თუ ნაციონალური მოძრაობის წევრები და ნაციონალური მოძრაობა ამას ხარს არ დაუჭერენ, ისინი მხოლოდ საკუთარ თავს ავნებენ, ვეღარ ავნებენ ქართულ საზოგადოებას ამით. ისინი გაანადგურებენ საკუთარ პარტიას, ნაციონალურ მოძრაობას. ეხლა ისევ არ გაიგონ ეს განმარტება გავაკეთოთ. სააკაშვილი რიტორიკაში მაბრალებდა, თითქოს მე მსგავსი გამომითქვამს, არასდროს არ მithქვამს, დღესაც არ ამაქვს ამისი მსგავსი მხედველობაში. თუ ეს ამას დაიჟინებს და ფეხებს გაბიჯგავს ჩვენი სააკაშვილი, გარწმუნებთ, რომ რისხვას მიიღებს არა მარტო ქართული საზოგადოების, რისხვას მიიღებს მთელი დემოკრატიული სამყაროს. მან ეს კარგად იცის, უბრალოდ ხარახორობს უკაცრავად ამ სიტყვისთვის და საკუთარ გუნდს ამით ადუღებებს. სახალხო პარტია, რომლის წევრობითაც სააკაშვილი ძალიან ტრაბახობს, დარწმუნებული ვარ, რომ გარიცხავენ იმ პარტიიდანაც კი, იმდენად მიუღებელია ეს ნორმები დემოკრატიული თანამეგობრობისათვის. ეს გაუგებარია ეს ნორმები, რაც დღევანდელ კონსტიტუციაში წერია.